Ütelim mikro otobüsü biz mizgol biz kapıçası dedekalak ismeriye spesyalori gansxada bir tekma ure bada kompaniye tbilisiz mikro otobüsü da samoşto taksa biz mizgol biz mola para kebe bizken mouz odepsi kapıçu amdurum de gizel deba mizgol biz didi nazili antus tepsi sakre bulus şen obastan ikri beba ta akciya smart house isini indme zarmi status is moxnas samuşa opiro biz gaum jobese basadam gzavro biz kaya febasit xoveli. Ლიანი ავტოპარკი რო გაიფიცა ახوارა ჯაჭვიარე ხდებოდნენ გზაზე ჩვენ მძღოლებს ვიღაც უცხო პიროვნებები ჯიპებითო მარშრუტკებით რაღაც ხალხი სავსე და ჩამოუცლიდნენ ამ მარშრუტკებს და აგინებდნენ შეურაცხყოფებს და წიხლებს ურტყევდნენ არაფერი არ იყო ეს ახლა რა ყველაფერს აბრალებენ ახლა მძღოლებს და იმას არავინ არ ამტრებდა ეს ერთი მანქანა იყო რომ გააჩერეს და რაცა ეს მაგრამ ეს არის ნება მეტი რაც ხა იყო პატარა ეს ისა და ეს შოპერმა თვითონ შეიძლება არასწორად მოიქეს რა ვიცი ანუ ზეწოლას რამე გაჭირდა არაფერი ზეწოლა არ არის რა არის მოსაწონი ყველა ჩვენი უბროსია დილით 5 საათზე გამოვალ 12 საათზე სახლში მივდივარ და 50 ლარი არ ვერ მიგვაქვს სახლში ჩვენ დაუბრუნოთ ამ ხალხს სამართლიანობა ის რაც მოახდა 2011 წელს როდესაც ეს ადამიანები უკანონოდ აბსოლუტურად უკანონოდ ამ ადამიანებს ჩამოერთვა ბიზნესი ეს ბიზნესი ამ ხალხს უნდა დაუბრუნდეს